ივა საღამოშტობისა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ივა, თქვენი კოალიციის ლიდერზეა საუბარი, როცა ზურაბ ჯაფარიძეზე ვსაუბრობთ, მაგრამ მართლა გამოცხადებული დაჭერის ქრონიკა გვაქვს წინ, იმიტომ რომ ველოდებით რომ გარანტირებულად სავარაუდოდ დაიჭერენ ნიკა გვარამიასაც და ნიკა მელიასაც, თქვენს პოლიტიკურ ლიდერებს. რა მდგომარეობაში გაყენებთ ეს თქვენ და როგორია თქვენ პოლიტიკური შეფასება? ზოგადად მოდი ხა ესე ცალკე რო ვთქვათ რომ რა მდგომარეობაში ჩვენ არა ზოგადად ქვეყანას აყენებს ურთულეს მდგომარეობაში თორე კოალიცია ცვლილებებს არის საკმაოდ ძლიერი კოალიცია საკმაოდ შეკრული გუნდი ვართ ასე რომ რა თქმა უნდა ძალიან რთული იქნება თუნდაც ერთი ან ორი ლიდერის გარეშე მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ კოალიციას რამე შეეთყობა ჩვენ ძალიან აქტიურად გავაგრძელებთ რა თქმა უნდა მუშაობას და კიდევ უფრო მეტი სტიმულით გავაგრძელებთ მუშაობას რომ ის მძიმე ვითარება რაც დღევანდელ დღეს საქართველოში დგას რაც შეიძლება მალე დავასრულოთ ხა რაც შეეხება ზურა არის ძალიან ნიჭიერი ადამიანი ჩვენ არაერთხელ ქონია პირადი საუბრები არაერთ საჭირო საკითხებთან დაკავშირებით განსაკუთრებით საკმაოდ კარგად ერკვეოდა ქვეყნის ეკონომიკაში და იმ მიმართულებებში დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის რაც არის, მოდი ყველაფერს უბრალოდ თავი რომ დავანებოთ ბრენდი შექმნა, ხეთ გირჩი, აი არაფრისგან უბრალოდ აიღო გირჩი, გირჩისგან შექმნა ბრენდი და მე რაღაცა რაღაცა არ ვიცი, არარაობებმა მიითვისეს რაღაცა და კიდე რაღაცებს ბედავენ რომ სრული აბსურდით რაღაც განცხადებები გააკეთონ, რაც ვფიქრობ, რომ ზოგადად სამარცხვინოა და ის განცხადებები რაღაცა რაც კეთდება, რომ ვიღაცას თურმე თავით ძალით დააჭერინა, ხა ის ადამიანები, ვისაც ეს გამოცდილი არ აქვს, ნამდვილად და იქ უბრალოდ არც იცის შიგნით რა ხდება, არათუ 1 საათი გატარებული, რა თქმა უნდა, მათთვის ეს ადვილი არის და ნუ თუ რაღაცა ჩირქის მოცხება, რომ თითქოს ვიღაცა პოლიტიკურ ქულებს იწეს, რა თქმა უნდა, ეს არ ხდება. ზურამ თავის ქმედებით 100% დაამტკიცა ის, რომ არის არალეგიტიმული აღმასრულებელი და საკანონმდებლო ორგანო, რომელსაც რა თქმა უნდა, ხა ჩვენ თავიდანვე ვთქვით, ხო, ანუ გაყავდა თუ არა, იმ დღესვე გამოვედით ვთქვით, რომ ეს არჩევნები არის მიტაცებული, მეორე დღეს გამოვედით და ვთქვით მანდატებზე უარი და რა თქმა უნდა, ბოლომდე მივიყვანეთ ეს ბრძოლა და რა თქმა უნდა, ჩვენი ლიდერები ბოლომდე მიიყვანენ, რა თქმა უნდა, ჩვენთან ერთად ამ ბრძოლას, რომ არ არის ლეგიტიმაციას ნამდვილად არ მივცემ და ზურას გადადგმული ნაბიჯი სწორად 100%-ით ნიშნავდა იმას, რომ არ აძლევს ლეგიტიმაციას, ხა დაიბარეს თუ არა პირდაპირ განაცხადა, რომ ნუ არც მივიდოდა, რა თქმა უნდა, არც გირაოს გადაიხდიდა და ფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია და რა თქმა უნდა, ეს ცალსახად ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ საერთაშორისო ასპარეზზე ჩვენ პარტნიორებს დავანახოთ, რამდენად მაღალი არის ის პოტენციალი, ბრძოლის პოტენციალი, რომელშიც ჩვენ ვართ ჩართული და რამდენად არეშინია და განსაკუთრებით იმ ლიდერებს, რომლებიც საკმაოდ ხშირად დადიოდნენ ჩვენ პარტნიორებთან, როგორც ევროპაში, აგრეთვე ამერიკის შეერთებულ შტატებში, დადიოდნენ იმ ადამიანებთან, ვინც ემიგრაციაში არიან და უხსნიდნენ რა სიტუაცია, ეხა ერთი არის თქვა გარედან როგორ ჩანს ეს ყველაფერი და მეორე არის თქვა დეტალურად რა ინფორმაციას მიაწვდით, იმიტომ რომ ეხა ძალიან ეხა სასაცილოა, როდესაც ზურა დააპატიმრეს თან ესე რაღაცა რა ვიცი მართლა მასკარადი მოაწყეს და ამ დროს რაღაცა რამოდენიმე თვის წინ კოალიციის ოფისში სადღა 40 ბანდიტი შემოვარდა უმოწყალოდ ცემეს რამოდენიმე ადამიანი და გარეთ ჟურნალისტი რამის სასიკვდილოდ გაიმეტეს და ერთ გამოძიებაც არ არის ჩატარებული უბრალოდ დასაკითხადაც არ მოსულან რომ რა მოხდა როგორ მოხდა ხა სხვა დანარჩენზე აღარ ვიძახე უბრალოდ პარტიის ოფისში მოხდა ანუ ოფისის შემოსასვლელში მოხდა ეს თავდასხმა ხა იქ რო არ შეხვედროდნენ შეიძლება ამოსულიყვნენ კიდე სადაც მეც ვიყავი ზურაც იყო და არაერთი პარტიის ჩვენი კოალიციის წარმომადგენელი, ასე რომ ეს ყველაფერი აბსოლუტურად ეხა დღეს რასაც აწყობენ, ეს არის ძალის დემონსტრირება მათი სახით, ეხა როგორ შეიძლება გუშინ შეკრებილი ვიყავით, არ ვიცი, დაახლოებით 100-დან 150-მდე ადამიანი და ნუ იქ იყო ალბათ 1-200 პოლიციელი, ნუ ერთ ადამიანზე 1.5 პოლიციელი მოხდა, ან 2 და საერთოდ არ შეშვება ნუ ეს რა აბსურდის თეატრი იყო კიდე, ნუ იქ აი რა უნდა გაგვეკეთებინო პირობითად, ნუ რა, ეხა ეს ხო სრულად არაფერი ეს არის მასკარადი რომელსაც უბრალოდ დგავენ რითიც უნდა და თავენთ პროპაგანდისტული ტელევიზიებით ეხა ჩამოთვლას არ დავიწყებთ უნდა რომ იმ მაყურებელს ვინც უყურებს ანახონ თუ აჩვენონ თავიანთი მუსკულები მე ესე ვიტყოდი მაგრამ რა თქმა უნდა ეხა ეს ძალის დემონსტრირებას არასდროს არც ერთი ხელისუფლება კარგისკენ არ მიუყვანია უბრალოდ მე აქვე ხმამაღლა ხაზს გაუსვავ და ვიტყვი რა
მიუხედავად იმისა, ხა 90-იანებს რო ადარებენ, შევარდნაძის დროს ადარებენ თუ ასე შემდეგ, იმ დროს ჩვენი კურსი კაფიო იყო ევროპისკენ. შევარდნაძესაც კი, როდესაც მაშინ იყო სხვადასხვა ბანდფორმირებები, საკმაოდ რთული დრო იყო და კორუფციაში იხშობოდა. ჩვენი ქვეყანა ამ კურსისთვის არ გადაუხვევია და ხმამაღლა ესაუბრებოდა რუსეთს, მეს კადრები ნანახი მაქვს და ძალიან კარგად მახსოვს. შემდეგი ხელისუფლება, რა თქმა უნდა, თავიდან ბოლომდე იყო პროევროპული და ჩვენ დასავლეთ პარტნიორებთან, ამერიკელებთან ერთად, რომ თუ რამე რეფორმა ჩატარდა, მათი გაკეთებული იყო და რა თქმა უნდა, პოლიტიკოსებს ძალიან კარგად ესმოდა, გადადგეს ეს ნაბიჯები. აქ ჩვენ პოლიტიკოსებთან ხო არ გვაქვს ეხლა საქმე ხა. ჩვენ აქ პირდაპირ გვაქვს საქმე კრიმინალებთან, პირდაპირ გვაქვს რაღაცა ბანდიტებთან საქმე, რომლებიც ანუ რასაც უნდა აკეთხა სასამართლო, რომელიც პირდაპირ ესე ვერტიკალურად იმართება იქ არა, ხონახე მნიშვნელობა მტკიცებულება მიგაქვს, არ ვიცი, 2 ადვოკატით მიდიხარ, 5 ადვოკატით მიდიხარ, რაც არ უნდა მიიტანო, ანუ თეთრზე გეუბნებიან შავს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ძალიან სწორი გადაწყვეტილება მიიღო, რომ არც გააჭიანურებინა პროცესი, ძალიან სწორად აუხსნა, არც ადვოკატები აღარ იყო იქ საჭირო, პირდაპირ უთხრა ხა მოვედით, დამიჭირე და ანალოგიურად ეხა ნიკამელიას გადაწყვეტილებაც რომ უარი განაცხადა საერთოდ ანუ აზრიც არ აქვს, რომ მივიდეს, ან ჯობია მოვიდნენ პირდაპირ და ანუ თქვა, მაშინ შეუძლია დაასახელონ, რომ აი 30 ჩვენ გვინდა რომ დავიჭიროთ ნებისმიერი ადამიანი. მივლენ დაიჭერენ თან ეხა რაღაც აბსურდულ კანონებს იღებენ ეხა ფარაც რომელიც თვის ბოლოს შევა, ნუ ზოგადად შეიძლება უკვე Facebook პოსტების გამო ხო ჯარიმებს პირდაპირ უგზავნიან ადამიანებს, რომლებიც საერთოდ არც ყოფილან მიტინგზე, ავტოსატრანსპორტო საშუალებები არ აქვს და რაღაცა უკვე აბსურდში არის, ანუ გადასული ეს. არა და ასამართლებენ კოლექტიური მოქმედებისათვის ადამიანებს, რომლებიც იქ სასამართლოს დარბაზში გაიცნეს ერთმანეთი, ხო ესეც ხო ნიშანდობლივია. მე შესაძლოა თქო არ ვახსენებ ჩვენ დროა რომ ისტორიის შეფასება დავიწყოთ ახლა. მათ შორის იმის თუ რას დავარქვით რაღაცებს არასწორად სახელი და რა მივიჩნიეთ მართლა ავტორიტარიზმის ეტალონად, ხო? არასდროს არ ყოფილა ამდენი პოლიტპატიმარი საქართველოს ისტორიაში, არც ერთ ეს არის ძალიან მკაცრი სიმართლე. პოლიტიკოსები ასე ადვილად არასდროს არ მიდოდნენ ციხეში. ლევან გაჩიჩილაძე იყო ხა წულუკანის კომისიაზე. ერთი დღე არ ყოფილა ლევან გაჩიჩილაძე ციხეში. არც მისი ძმა ერთი დღე არ ყოფილა ციხეში. წინა ხელისუფლების დროს პოლიტპატიმრებს გავიხსენებთ, კი? მაგრამ გავიხსენებთ ერთიც ჩამოსათვლოს მართლა რომ პოლიტიკოსი იყო და ციხეში რო წავიდა. ეს მოძრაობა ციხესა და პოლიტიკურ ველს შორის ეხლა რაც არის არასდროს არ ყოფილა. გონი ამას ჭირდება რაღაცნაირად დამატებით შეფასება, ხო და აღიარება მათ შორის. ესე რაც შეეხება ეხლა გაჩეჩილაძე ძმებს არ ვიცი ეხლა რამდენად გახსოვს, მაგრამ მე ძალიან კარგად მახსოვს, კარვების ქალაქი იყო, გადაკეტილი ქონდა და მათ შორის სოციალურ ქსელში ერთ-ერთმა გააზიარა, არ ვიცი, ერთმა მომხმარებელმა ძალიან კარგი იყო, თუ როგორ გაუსწორდნენ მოქალაქეებს, რომლებსაც, ესე იგი, მათი წარმომადგენლები იყვნენ ტელევიზიასთან, ხელკეტებით, ქვებით შეიარაღებული და მოქალაქეები მანქანით ჩავიდნენ, მანქანები 11 წლის 26 დაუმტვრიეს, გადმოიყვანეს, ცემეს, ართვეს, ანუ იქაც კარვები ქონდათ გაშლილი, ანუ თვეობით, არ ვიცი, ხა იქ რა ხდებოდა. მართლა გუცვლელს რო თქვა, აიყო სულ, როცა პოლიტიკოსი წავიდა ციხეში იყო ერთი შემთხვევა, ჩემი აზრით, ეს იყო ირაკლი ბათიაშვილის შემთხვევა, სპეციფიკური შემთხვევა ძალიან, რომელიც ნამდვილად პრობლემური იყო იმ გაგებით, რომ კი, მან სამხედრო ამბოხების მეთაურს დაუჭირა მხარი, მაგრამ ეს გააკეთა მხოლოდ სიტყვით. გასაგები რომ ეს შეიძლება იმსახურებდა პოლიტიკურ შეფასებას, მაგრამ სათუო რამდენად იმსახურებდა ციხეს. თუმცა იყო სხვა პოლიტიკური გარემოებები და სხვა სიმყიფე ამ ქვეყანაში, ხო? ეხლა კაკო ჩხაიძეს და დათო მირცხულავას თუ ვინმე პოლიტიკოსებად თulis ამ გაგებით რომ ისინი ციხეში წავიდნენ, კი ბატონო, ესეც ჩავთვალოთ ამ სიაში. ყველაზე მძიმე სულხან მოლაშვილის საქმე, რომელიც ასევე შეიძლება ჩაითვალოს, რომ ის რაღაცაი პოლიტიკური პოზიციის გამო მოხვდა ციხეში და კიდევ აი მართლა მაინტერესებს კიდევ სად გრძელდება ექსია. რაზეც ჩვენ საუბრობთ, ანუ ეხა რაგვარებიც ახსენეთ, მე ასე თუ ისე პატარა ვარ და ძალიან თქვა კარგად მახსოვს, რომ მაშინ იყო ნამდვილად კორუფციის ჭაობი იყო უბრალოდ მაშინ. კაკო ჩხაიძე რო კორუფციის გამო წავიდა ციხეში, ამას რა თქმა უნდა ლაპარაკი. ხანა იხჩობოდა და ნუ ხა უკან რო გადავახვევ ძალიან კარგად ნახავთ, თუმცა ხა ის პერიოდიც რაც მათ გაატარეს და რაღაც იყო არა ხო, სახელმწიფო მოთხოვა და ბიუჯეტში ჩაარიცხეს თანხები, რომელიც მოპარული ქონდა და ძალიან კარგად მახსოვს, რომ იგივე რაღაც კრიმინალებს, რომლებსაც რაღაც სასახლეები ქონდათ, პოლიციის მაღალჩინოსნებს აგრეთვე რომლებსაც, ანუ ჩამოართვეს და ჩემი აზრით სრულიად კანონიერად მოხდა, იმიტომ რომ ეს იყო ხალხის მიერ გადახდილი, გადასახადებით მითვისებული თანხა ბიუჯეტიდან და ძალიან კარგად გვახსოვს ბიუჯეტი რა იყო და ბიუჯეტი რა ჩაიბარა და ბიუჯეტი რა გადააბარა ქართულ ოცნებას. ამიტომ ეხა პარალელების გავლება ხა რა თქმა უნდა არც ერთი ხა რომელი გვარებით შენ ჩამოასახელე და კიდე სხვები რომლებიც მაშინ შეიძლება მივათვალოთ ხო თქვა. რა თქმა უნდა არც ერთი პოლიტიკოსი როგორც ესეთი ნამდვილად
არ ყოფილა და დამერწმუნეთ, რომ დღეს, ეხლა ჩვენ რაზე ვცხოვრობთ, ანუ პარალელი რო გავავლოთ, რა მდგომარეობაში არის, რა მდგომარეობაში არიან ფინანსურად, ანუ რამდენად კარგად არიან ქართული ოცნების წარმომადგენლები, ჩვენ ხო არ გვავიწყდება ეხლა რომ სახელმწიფოს თვითმფრინავებით, ჩარტერებით აფრენდენ საკუთარ შვილებს და კიდე არ ვიცი, ალბათ ეხლა როდესაც ძალიან მალე დარწმუნებული ვარ ეს რეჟიმი დასრულდება, ხა ხელისუფლება წავა ამ სიტყვას მე ნამდვილად ვერ ვიხმარებ, რომ ხელისუფლება არ არის, აუცილებლად ეს ყველაფერი გამოძიებული უნდა იყოს და სწორედ მე დარწმუნებული ვარ იმის ეშინიათ, რომ მოხდება იმ ფაქტების გამოძიება, ყველაზე მეტად ამიტომ მაქსიმალურად ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ ეს არ მოხდეს და რა თქმა უნდა ძალიან სწორი მართლობა აირჩია ქართულმა ოცნებამ და მისმა საპატიო ხელმძღვანელმა ლიდერმა, რომ კორუფციაზე მიშვება ადამიანის არის ძალიან კარგი ერთის მხრივ თუ გინდა მართო, იმიტომ რომ როგორც კი შენ კორუფციაში გაერევი და გაქვთ იმის შიში შემდეგ რომ შენზე არსებობს კომპრომატები, მომენტალურად ხდები სისტემის და რეჟიმის მონადა. ფაქტიურად ეხა ჩვენ რა შეხება გვაქვს იმ ადამიანებთან, რომლებიც არიან აბსოლუტურად ყველაფრით უზრუნველყოფილი. საერთოდ არ აინტერესებს თქვათ დახლებზე ფასები გაზრდილია, რაღაცა მოიმატა რაღაცის ფასმა, აქციზზე ფასი გააძვირეს, რა გააკეთეს. ანუ საერთოდ არ აინტერესებს, იმიტომ რომ იმდენად კარგ მდგომარეობაში არიან ფინანსურად და იმდენად ბევრი აქ პირდაპირ მნიშვნელობით მოპარული, რომ ისინი არიან ამ ყველაფრის შენარჩუნებაზე და გონიათ, რომ ეს ყველაფერი ესე შერჩება თუ გააგრძელებენ, მაგრამ ეს ხო არ არსებულია, ეს ხო ესე უბრალოდ ვერ გაგრძელდება, რა თქმა უნდა და ამას ყველაფერს მე ძალიან ღრმად ვარ დარწმუნებული უახლოეს პერიოდში, რა თქმა უნდა, ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან ერთად წერტილს დაусმევთ და გავაგრძელებთ იმ კურსით ცვლილობას, რომელიც არის ჭეშმარიტად ევროპული კურსი. ხა ეს სწორები რო ყავდა რაღაცა ეგრეთ წოდებული მომხრეები ქართულ ოცნებას, ჯერ ხო გვიმტკიცებდნენ, რომ ეს ამათ რო ევროპისკენ მიყევდა, ესე იგი უვიზო რეჟიმი ამათ გააკეთეს, ასე შემდეგ რაღაცეები, ანუ ხო დაასამარეს ეს ყველაფერი. ჯერ იყო და ნუ ტრამპის ადმინისტრაცია და რა ტრამპი მოა ყველაფერი კარგად იქნება, ნუ ხედავთ, რომ აქაც აბსოლუტურად ნოლი არის დამერწმუნეთ. ეხლა ჩემო მეგობრებო, მინდა გითხრათ, რომ ეხლა რაც უფრო დიდხანს გაგრძელდება, მით უფრო მეტ ტკივილს განისტით. თქვენც მათ იმ ადამიანებს მინდა მივმართო მათ შორის, ჩემ ნაცნობებს ეხლა მე უკვე ვეღარ ვიტყვი და მეგობარსაც ვერ უწოდებ იმ ადამიანს, რომელიც ამ რეჟიმის მომხრეა და ამ რეჟიმს ვიხმარ ამ სიტყვას აპრავებს, იმიტომ რომ ხა ის ადამიანები უკვე არაფერში არ ზიან, იმიტომ როგორ შეიძლება ვიღაცის პატიმრობა გაგიხარდეს და მით უმეტეს კაი გავიგოთ რომ ვიღაცა პოლიტიკოსი რაღაცებს იგონებენ ამდენი, ავიცი ხა ბავშვები არიან იქ დაჭერილი და საბას ხვიტარიძის პროცესზე უბრალოდ ისეთი ისტორიები მოვისმინე იქ, რომ ალბათ ესეთი ისტორია სააკაშვილის მმართველობის პერიოდში რაღაც დადგმული სპექტაკლი აჩვენეს ცოცხით, არ ვიცი, იმითი რა პრინავი ცოცხით იყო თუ რითი იყო, არ ვიცი რაღაცეები და დააჯერეს ხალხი და ეს რეალური ისტორიები, რომელიც იყო და რომელსაც ვერ უარყოფენ ალბათ თვითონაც და რომელიც გამოძიებული იქნება, ესე იგი ამაზე აბსოლუტურად თქვა რეაქცია არ აქვს, რომ მაგრამ ერთოდ ციხეში იყო უმძიმეს მდგომარეობა მაშინ და ჩვენ ასევე გვახსოვს, ეხა პოლიტიკოსებზე რა დგალაპარაკობთ, ხო? ციხე ერთი ნაწილია კიდე ყობა დავითაშვილის ცემა, ვალერი გელაშვილის ცემა, ძალიან ცუდი ფაქტი იყო ორივე დასასჯელი, მაგრამ ეხლა რაც მოხდა 3 თვის წინ ის რო არავის არ ახსოვს იმას რა უყოთ. გავიხსენოთ 15 წლის წინადელი? ეს გაწყობთ და ის არ გაწყობთ, ხო? სად მივიდეთ, დასასჯელი ხარ, რაზეც საუბრობ, ყობა დავითაშვილი, გელბახიანი ავიღოთ, არც ვინც იყვნენ. როდის უნდა დაესაჯათ ეგენი? მოვიდნენ თუ არა, უნდა მოხდარიყო 1 წელიწადში, 2 წელიწადში მაქსიმუმ ალბათ არ გაუჭირდებოდათ, იმიტომ რომ დამერწმუნეთ, რომ დღევანდელი ძალოვნებიც, არ ვიცი, ხა პროკურატურა ანუ ვის წამებაზე ლაპარაკობენ საერთოდ? წამების მარშრუტკები მოაწყო შუა რუსთაველზე. დაკომპლექტებული არის ისევ იგივე ადამიანები და მოსამართლეები, მით უმეტეს კლანის თავმჯდომარეები არიან ის ადამიანები, რომლებიც ხელმძღვანელობდნენ მაშინ იმას, რაც ხდებოდა, იმ უკანონობას, რომ აკანონებდნენ, ანუ დღეს გახდნენ ბოსები, თქვა, სასამართლოსი და ეხლა ჩვენ საუბრობთ ჯაფარიძეზე, გინდა ერთზე, გინდა მეორეზე, ხაზარაძეზე საუბრობთ და იმ ანუ ზოგადად შეიქმნა 2003-2012-ისთვის ხო ნაციონალური მოძრაობისთვის, ესეც მინდა რომ ძალიან კარგად გაიგოს ჩვენ მაყურებელმა და ამ დროს გადავიდნენ, კაი გავანებოთ ამათ, თქო გახარია, რომელიც საერთოდ ჩანასახშიც არ იყო, საერთოდ სად იყო გახარია 2003-2012 წლამდე კაცი შვილმა არ იცის და გახარია დაიბარეს. ეხლა იმან რა გააკეთა მეორეა რომ მივიდა და ასე შემდეგ, ეხლა აღარ მივხვდეთ, მაგრამ უბრალოდ კომისია თუ რაც ქვია ის რამდენად აბსურდის თეატრია და რაღაცა სურა ჯაფარიძე რაც დაიბარეს. სურა ჯაფარიძე რა იყო 9 წელიწადში? სურა ჯაფარიძე წაკებული ოპოზიციური პარტიის ერთ-ერთ ლიდერად წარმოჩინდა 2013 წლიდან, როდესაც ესე იგი ნაციონალური მოძრაობის წევრობა იყო ყველაზე
სამარცხვინო მაშინ და ეხა რეალურად ვინც მართლა წევრები იყვნენ და რაღაცა გულმოდგინედ იბრძოდნენ, იმათ ვერ გაუძლეს ამ წნეხს და გამოვიდნენ და ზოგმა რა გააკეთა და ამ დროს ზურა ჯაფარიძე შედის, პარტიის წევრი ხდება და ერთგულად იბრძვის. მე მახსოვს ის დღეები, რომ ზურა ჯაფარიძე გადიოდა, ვიღაცები ლანძღავდნენ, ესროდნენ, რა ვიცი, ამცირებდნენ, მაგრამ ეს კაცი საკმაოდ ბოლომდე მიყვებოდა ჯიგრულად გულიანად. ზურა ჯაფარიძეს ნაირი მილიონი კაცი ვერ ეყოლა, მილიონი თავის ამომრჩევლებიანად კოცები რო აიღოთ, მილიონი კაცი არ არის ისეთი ვაჟკაცი ადამიანი, ისეთი პატრიოტი ადამიანი, როგორიც არის ზურა ჯაფარიძე. ზურა ჯაფარიძეს რაც შეუძლია ამ ქვეყნისთვის გააკეთოს და რა განათლებაც აქვს ზოგადად მიღებული და რაც მას შეუძლია ქვეყნის ეკონომიკისთვის გააკეთოს, ერთად აღებული ვინც არიან, ანუ ვინც კი ოდნავ პატარა განათლებაც აქვს ხოცებს მიღებული და ვინც ყავთ ახლა ერთად შეკრებილი, ამ ქვეყნისთვის ნამდვილად ვერ გააკეთებენ და ეს აბსურდი თეატრი ირაკლი აუცილებლად მინდა ხაზი გაუსვერო. ნამდვილად უბრალოდ ვერ გაგრძელდება, რაც უფრო სიღრმისეულად წავა, კიდე და უფრო მეტად დააზიანებს არა მარტო იმ ადამიანებს, ახლა ვინც არის ოპოზიციის ამორჩეველი 800,000 ადამიანზეა და მეტზეა კიდე საუბარი, რომელმაც იმ წნეხს გაუძლო და ოპოზიციას ხმა მიცა. აი მათთვისაც კი ვისაც დააძალეს ისინიც ხო რეპრესიის მანქანაში მოყვნენ, ისინიც ხო გამოუშვეს სამსახურიდან. კიდევ უფრო უარეს სიტუაციაში ჩავარდებით, აი ეს ადამიანები დღეს, ვინც უправებთ ქართულ ოცნებას. ამიტომ ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ჩვენი პარტნიორების მხარდაჭერით ძალიან მალე დასრულდება, დარწმუნებული ვარ, უმტკივნეულოდ და ვისურვებდით, რომ ზურა ჯაფარიძე გირჩი ყოფილიყოს ბოლო პოლიტპატიმარი, რა თქმა უნდა, ამას ვისურვებდი ნამდვილად. მადლობა ძალიან დიდი ივაჭ ყონია ცვლების კოალიციდან იყო ჩვენი სტუმარი, ივას დავემშვიდობებით.